სახელთა მამისოთა და დისათა. Ну, შემდეგ რაც ბაბილონი დაეცა და მიდის მეფე დარიოსმა და დაიპყრო, ხოლო მეფე ბალტასარი მოკლეს. როგორც ჩანს, მან გამოიკითხა იქ, ვინ იყო იქ დარჩინებული და აი ამ დროდაყვანი დარჩენილთაგან, როგორც ჩანს, გაიგო დანიელ ესემეთის შესახებ. როგორ განმარტა დანიელმა ის სამი სიტყვა, რომელიც კედელზე ბალტასარის თავწინ გამოჩენილი ხელის მიერ დაიწერა. და ამით მოასალა ბაბილონის დაცემა, ბალტასარის სიკვდილი და გამარჯვება მიდიელების. და ამან ალბათ განაპირობა ის, რომ დარიოსმა, როგორც კი ის გამეფდა და უფრო სწორედ კიროს მეფემ გამეფა იგი ბაბილონში, იმიტომ რომ მიდია სპარსეთი შორის ის ურთიერთობა იყო, რომ მიდიას თავის სამეფო დინასტია ყავდა, ხოლო სპარსეთ თავის დინასტია, მაგრამ უპირატეს იყო სპარსეთის სამეფო დინასტია და მან კიროს მეფემ გამეფა დარიოსი ბაბილონში. და მან მოიხმო დანიელი, დაწყვიტა მის სიბნეში, გონიერებაში, კეთილშობილობაში და დაადგინა ერთ-ერთ თავრას თავის სამეფოში. და სათნო იქნა წინაშე დარიოს მეფისა და დაადგინა სამეფოსაზე და სატრაპესნი, ასონი ყოფა დიგინი ყოველსა შინა მეფობასა მისსა და ზედაით მათსა მეწესენი სამნი და იყო დანიელ ერთი მათგანი, რაითა მათ მისცემდნენ სატრაპესნი სიტყვასა და არ აშფოთებდეს მეფე. დარიოსმა ბაბილონის სამეფო ასოც სატრაპიას, ანუ რეგიონად თუ ადმინისტრაციულ ერთეულად დაყო და დაადგინა თითოეულ სატრაპიაში მართველად სატრაპი, რომ და მათზე იყო ზედა, ასე ვთქვათ, რგოლი მეფესა და ამ ასოც სატრაპ შორის იყო რგოლი სამი კაცისგან შემდგარი. და სატრაპები ანგარის აბარებდნენ და ყველა საკითხულ ახლებდნენ ამ სამ პიროვნებას და ისინი მხოლოდ მერე მეფეს თან მიქონდათ მათ ამბავი და მეფეს აუწებდნენ მდინარე საქმიანობას და შესაბამისად სამომავლო გეგმებს. აი, სამთაგან ერთი იყო დანიელი, ასე მაღალ თანამდებობაზე იყო დარგენილი და ხამოტობს და იყო დანიელ ზეშთამძლებელ, ზეშთამ მეწესეთა და სატრაფესთა პირისპირ, ამე თუ სული მეტი იყო მის შორის. აი, საოცარი, რომ ამ სამთაგან დანიელი იყო უპირატესი. ხათია, რომ იქ ადგილობრივი ის იყო წარმომავლობის ნიტგვაროვანი, შური დაღებსო დანიელის მიმართ, რომ ის უცხოტომელი ტყვეთ მოყვანილი ნაბუდონოსის მიერ ებრაელი, იუდეველი იყო თავრად დადგენილი და მეფის შემდეგ პირველი პირი იყო ის. ნუ, შური ჩვენ გახსოვს, მოდის კაინის დროიდან. კაინს შეშურდა ძმისა და შურმა მაშინ აღდგა სიძულვილი, ხოლო სიძულვილმა უკარნახა ძალადობა და მკვლელობა და მოკლა თავისი ძმისა აბელისა. მით უმეტეს ამ შემთხვევაში, როდესაც დანიელი არ არის არანაირი ძმა, განათესავი, ან თუნდაც ერთი ტომის წარმომადგენელი, ან დიდგვაროვანი წარმომავლობით ბაბილონელთაგან, ქალდეელთაგან,
ცადე რომ ეს შური უფრო ძაფრი ძლიერი იქნებოდა და ნაკლები ასე სინდის ქენჯნა ექნებოდათ თუ დანიელი დაიღუპებოდა მათი შურით ნაკარნახევი ქმედების შედეგად. Шури маჩვენებელი ადამიანის სისუსტის უძლებების რომ მისი ამბიცია მის შესაძლებლობას აღემატება და აი ამ შემთხვევაში თალია ამბიციის დაკმაყოფილების შესაძლებლობა არის რომ თავის უფრო წარმატებული ან მოკლას ან დააქვეითოს ან წილი დასამოს ან თალცა შარში გახიოს რომ მისი ადგილი დაიკავოს უთქი განთავისუფლდება და შურს ბევრი თავალი ბოროტება მოაქვს არამარტო ადამიანისთვის და საზოგადოებისთვის და ქვეყნისთვის აი ამ შემთხვევაში სწორედ შურმა უკარნახა თავრებს ხარმე მეფე მან დაადგინა იგი ყოველსაზე და მეფობასა მის და მეწესენი და სატრაფეს ნიეძიებდეს პოვნოთ მიზეზ საძვინად დანიელის სამეფობისაგან და ყოველი მიზეზი და ცთომაი ვერ პოეს ძვინად მისსა რამე თუ სარწმუნო იყო ნუ პირველი ასვათ სლა აი ამ ასეთ შემთხვევაში რომ კარიერის მის უზნობა კარნახობს თავის უპირატესის ჩამოგდებას და მის ადგილდაკავებას არის პოვნა რაიმე ნაკლისი ადამიანში ან რაიმე შეცდომის რომ ამის გამო ცილი დასამოს და აბრალოს და გარკვეულად საფუძველიც ექნება მეფის წინაშე რომ დააქვეითონ ან საერთოდ მოაშორონ ხელისუფლებას ეს ადამიანი და თავისოთ განთავისუფლ ადგილას უკვე დაინიშნებოდა იმ დარჩენთაგან კიდე უპირატესი ვინიქნებოდა ეხლა ის გახდებოდა შურის ასე ვთქვათ სამიზნე საოცარი ეს დოლა ამბარტავნებისა მეფობისგან მეფობის აღდგენის და საოცარია მერე ეს ინტრიგები რომელიც გამოწეულია ამ შურის გნობით და ამ ამბიციებით ამ პარტავნებით და ვერიპოვეს ვერფი დანიელში რომ ყველაფერს სამართლიან მართავდა იცოდა კანონები და მას არ აწუხებდა ანგარება არც ამ პარტავნება არც არავის ამცირებდა არც არავის ართმევდა რაიმეს არც აკლებდა და მეფისნიაში იყო მართალი. ანუ სრულად თავის მოვალეობასაც მეფის განკონდა მასპორზებული ამართლებდა. აი რა უნდა ეგრე თავ შემთხვევაში როგორ მოქცეულიყო ვერაფერზე ვერ დაძის ბრალი. მაშინ უნდა შექმნა რაღაც ისეთი გარემო, ისეთი სიტუაცია, რომელშიც აღმოჩნდება დანიელი დამნაშავე. რა შეიძლება ეს ყოფილიყო? ნუ რაც მოხდა შემდეგ შემდეგ ვისაუბრებ. დაგემშვიდობებით, მე თვითონ დაგვაცხადე.